ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების პროცესი ტრიბულში მშვიდ გარემოში მიმდინარეობს. დღის 12 საათიდან საარჩევნო უბნებზე ამომრჩეველთა აქტივობა შედარებით მაღალი იყო. არჩევნები მუნიციპალიტეტის ყველა უბანზე თითქმის დარღვევების გარეშე მიმდინარეობს. Საოლქო საარჩევნო კომისიაში ამ დრომდე პროცედურულ დარღვევასთან დაკავშირებით არც ერთი საჩივარი შესულა. 32 უბანზე გვყავს 928 ამომრჩეველი. Ეხლა ხმა უკვე მიცა 280 ამომრჩეველმა. ყველაფერი მშვიდობით მიდის, არანაირ ექსესებს არ აქვს ადგილი. Კარგი განწყობა გვაქვს და თავარია ყველაფერი მშვიდობით დამთავრდეს. ქალაქის უბნების მსგავსად დარღვევების გარეშე და მშვიდ გარემოში მიმდინარეობს ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები სოფლების უბნებზეც. მუნიციპალიტეტის თემებსა და სოფლებში დღის ბოლოსთვის საკუთარი არჩევანი ამომრჩევლის ნაწილს უკვე გაკეთებული აქვს. უკეთესი მომავლის და ტყიბულის კეთილდღეობის იმედი და აქვს იმედი, რომ გამარჯვებული კანდიდატი ტყიბულს სიკეთეს მოუტანს და ააყვევს ჩვენ ქალაქს. 903 ამომრჩეველი ხოს მესამე უბანი არის. ექსეს არაფერი ადგილი არ ქონია, მოსული არის 476 ეს ამომრჩეველი ამ დროისათვის. რა ვიცი, 17 არჩევნები. თითქმის ყველა საარჩევნო უბანზე არჩევნების მიმდინარეობას ოპოზიციური პარტიებისა და სხვადასხვა სადამკვირვებლო ორგანიზაციების დამკვირვებლები აკვირდებოდნენ. მუნიციპალიტეტში მიმდინარე არჩევნებს თვალყურსადევნებს ასევე სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება. ამომრჩეველთა რაოდენობა უბანზე არის 772. ამ დროისათვის ხმა მიცემული აქვს 365 ამომრჩეველს. გადასატანის საარჩევნო ყუთით ხმა მიცა 28. ესე ყავდა 29 ამომრჩეველი. არჩევნები მიმდინარეობს მშვიდ ვითარებაში, არავითარ ექსესებს ადგილი არ ქონია. ყველაფერს იკეთეს, კაის ვინც იქნება, მერთმა ყველას გამომარჯოს. ღმერთმა ვთანხმობ, რომ ისეთ მოძალამ გამოიმარჯოს, რომელიც ჩვენ ხალხს მშვიდობას და კეთილდღეობას მოუტანს. მომავლის კარგი იმედი მაქვს და იმიტომ წინსვლა, მშვიდობა იქნება, წინსვლა იქნება და ყველაფერი კარგი იქნება. ისევე როგორც მთელი საქართველოს მასშტაბით ტყიბულის ოლქში 37-ვე საარჩევნო უბანი 20 საათზე დაიხურება.